ფოლკლორის ცენტრთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი ფაზისი მუნიციპალური გახდა. Ეს ანსამბლის დაკომპლექტება მოხდა. 43 მოცეკვავიდან 25 ძირითად შემადგენლობაში, ხოლო 8 რეზერვში ჩაირიცხა. საუკეთესოები დამსახურებულმა მოცეკვავეებმა ალექსანდრე ქართველიშვილმა, ტარიელ გოგობერიშვილმა და ქალაქის ხელმძღვანელობამ აირჩიეს. კონკურსზე მოსწავლეები 4 ცეკვით წარსდგნენ. ანსამბლ ფაზისის სამხატვრო ხელმძღვანელი აჰმედ ამბალია. ქორეოგრაფულ კავშირთან შეთანხმებულია ეს ყველაფერი, რომ ფოლკლორის ცენტრთან იყოს ანსამბლი, ქორეოგრაფიული ანსამბლი ფაზისი, რომელსაც დააფინანსებს მერია. იმიტომ რომ ძალიან უჭირთ ხალხს გადახდა, არა აქვს საშუალება და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს ქორეოგრაფები, რომ ეს ბავშვები არ გადაიხდიან არაფერს, ჩვენ ვამზადებთ ამას და მერია დააფინანსებს ამას. ანსამბლ ფაზისის ქორეოგრაფები გიგლა თურქია, მარინა ბახვავა და დევის სილოგავა არიან. ფოთისმერი ამბობს, რომ ანსამბლი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება. მე მინდა გითხრათ, რომ ძველი ფაზისელი გახლავ ვარ. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ძალიან ბევრი პრობლემები და ფინანსების ხრივ, დღეს მიმდინარეობს კასტინგი თვითონ ანსამბლის მოცეკვავებისა. რა თქმა უნდა, თვითმმართველობა ვიღებთ ჩვენს თავზე, რათა დაფინანსდეს ანსამბლი და გახდეს მუნიციპალური. აქედან გამომდინარე, ჩვენი ახალი თაობა, რომელიც დღეს ცეკვავს ანსამბლ ფაზისში, მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან მაღალი დონის და ვფიქრობთ, რომ თვითმმართველობის ხელშეწყობა მათთვის აუცილებელია, რასაც აუცილებლად გავაკეთებ და მოახერხებ. ანსამბლი ფაზისი წლებია ფუტში მოღვაწეობს. წელს ივნისის თვეში ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალზე იგი გრან პრის ფლობელი გახდა.